გამარჯობა, ეთერშია დღის კომენტარი 7-ის ნახევარზე, რომელსაც მე ალექსანდრე ფალავანდიშვილი გაუძღვები. ლგბტ პროპაგანდის ამბრძალავი კანონის დაინიცირებას, როგორც ჩანს, ბოლო-ბოლო საშველი დაადგა. ოცნებისვე დაანონსებული ორკვირიანი ვადის გასვლის შემდეგ მართველი გუნდის წევრები კონკრეტიკისგან თავს იკავებდნენ და კითხოზე, თუ როდის აპირებდნენ კანონის დაინიცირებას ან საერთოდ გაურბოდნენ პასუხს და ან ზოგად პასუხს იძლეოდნენ, რომ კანონ პროექტს უახლოეს მომავალში წარმოადგენდნენ. და აი გუშინ მართველი გუნდის აღმასრულებელმა მდივანმა მამუკა მდინარაძემ განაცხადა, რომ კანონ პროექტი ამ კვირაში დაინიცირდება. თუმცა დღეს კიდევ მეტი კონკრეტიკა შემოიტანა და დაამატა, რომ კანონ პროექტი კვირის ბოლომდე დაინიცირდება. ჩვენ თქვით, რომ კვირის ბოლომდე დაინიცირებული იქნება ეს ერთი. მეორე, მეტრო გავიდა ის ორკვირიანი ვადა, კასიშმა არანაირი პროექტი არ მოგვაწოდა. Და ნენელა გამოიკვეთა სხვათაშორის მათი პოზიცია, რომ LGBT პროპაგანდის მხარესგანაც. ზოგმა ასე, ზოგმა ისე რაღაცა პოზიციები დააფიქსირეს, ან ყველაზე მინიმუმ თავი შეიკავეს პოზიციის დაფიქსირებისგან. გასაგებია, რომ ისინი ემზადებიან, ჯერ კანონი არ უნახავთ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიჩვენებია ყოველ შემთხვევაში ა დრაფტსაც ვამზადებთ და უკვე აკრიტიკებენ. უკვე ნენელა იკვეთება პოზიციები, საიდგან ეს ადამიანები და ჩვენ სულ ვიცოდით. უკვე აშკარად თბილისი პრაიდმა ჩაატარა სემინარი, სადაც გახმოვანდა ორი ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია. ისინი ამბობენ, რომ რუსულ დეზინფორმაციას ებრძოდნენ იმ სემინარზე და ამისთვის ემზადებოდნენ. დამფინანსებელმა ორგანიზაციამ უფრო შედარებით მართალი თქვა და განაცხადა, რომ უმცირესობების უფლებებზე იყო საუბარი. სინამდვილეში არანაირი უმცირესობების უფლებებზე არ იყო, ამას ჩვენ აბსოლუტურად მიიჩნევთ. აქ იყო სამომავლო პროტესტის საუბარი, ისევე როგორც ჩაშან, ეგრეთ წოდებული რუსული კანონი გააპროტესტეს. იგივე სტილში მათ მიერ მიწერილი წერილიდან ფაქტების დონეზე ვსაუბრობ, ჩანს ძალიან კარგად, რომ იგივე სტილში თუნდაც გააპროტესტონ ეს კანონიც, რომელთან დაკავშირებითაც ის კანონიც არის რუსული, ის არის უფლებების შემზღუდავი, ეგ გადავლენში შემოპირდეს, რაღაცებს აპირებენ, უკვე ცნობილია ჩვენს კარგული ინფორმაციები ჩვენს გვაქვს, რა თქმა უნდა, და ამისათვის ემზადებოდნენ. ადმენ და თქვან, რაში იხარჯება ჩვენი მაგალითად ამერიკელი პარტნიორი ქვეყნის მოსახლეობის გადამხდელის ფული, ევროპელი ჩვენი პარტნიორების მოსახლეობის გადამხდელის იქაური ადამიანების ფული გადასახადს რომ მიხდიან, რაში იხარჯება ეს გვითხრა. ჩვენ ამ კვირაში, როგორც უკვე ვთქვით, ორი კვირა ველოდეთ და ამ კვირაში უკვე დავაინიცირებ კანონპროექტს. დიახ, ქართული ოცნება იწუნებს საპარლამენტო ოპოზიციას და შეიძლება ითქვას სამართლიანადაც მათ LGBT პროპაგანდის დაცვის მხარე დასახელებს. როგორც ჩანს, ქართულ ოცნებაში იმდენად არ მოსწონს საპარლამენტო ოპოზიცია და ზოგადად კოლეგა პარტიები, რომ გადაწყვიტეს თავად შექმნან კიდევ ერთი პარტია, რომელსაც მათთან მათივე მტკიცებით ხედვებში არანაირი პრინციპული სხვაობა არ ექნებათ და ალბათ უბრალოდ ერთმანეთს სამშობლოს სიყვარულში შეეზიბრებიან, შეიძლება სამშობლოსა და დამფუძნებლის სიყვარულში. ხალხის ძალა ეგრეთ წოდებულ პარტიულ საქმიანობას ამბიციურად იწყებს და აცხადებს, რომ სწორედ ის არის მესამე პოლიტიკური ძალა. ჩვენ ვაპირებთ პარტიად დაფუძნების შემდგომ გავიდეთ რეგიონებში, დავაფუძნოთ რეგიონალური ჩვენი წარმომადგენლობები, ოფისები, ვნახოთ, კიდევ ერთხელ დავწმუნდეთ, რამდენად დიდია ჩვენს მიმართ ხალხის ნდობა, რამდენად დიდი იქნება ნაკადი იმ ადამიანების, ჩვენი მოსახლეობის, რომელიც მზადყოფნას გამოთქვამს აი ამ ჩვენს ახალ პარტიაში გასაწევრიანებლად. და შემდგომ უკვე შემდგომ ჩვენს ნაბიჯებს განაპირობებს ალბათ აი ეს მოვიგი ჩვენი ნაბიჯი, სადაც ჩვენ არ ჩქარობთ, ჩვენ განსხვავებით იმ 250 პოლიტიკური სუბიექტისა, რომელმაც ჯერ დააფუძნეს საკუთარი თავი და ეს პროცედურა ძალიან მარტივია და შემდგომ დაიკარგნენ ქართულ პოლიტიკურ ველზე, ჩვენ წელიწად-ნახევარი ველოდებოდით საკუთარ თავსაც, ჩვენს კომუნიკაციას საზოგადოებასთან, ჩვენ ვაკვირდებოდით პროცესებს, ამდენად მისაღებია ჩვენი აი ეს ახალი პოლიტიკური ფორმატი ურთიერთობისა ამ პოლიტიკურ ველზე და ჩვენ გვაქვს ამბიცია, თუ გნებავთ, ის მესამე ძალის, რომელსაც ყოველთვის ეძებენ, მაგრამ ეძებენ დღეს იმ ცვილის გაცვეთილი პოლიტიკური ფიგურების ველზე, ჩვენ გვაქვს ეს ამბიცია, რომ ეს მესამე პოლიტიკური ძალის ნიშა დავიკავოთ ხალხის ძალა. აი ამ და სხვა მიმდინარე თემებზე გვექნება საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად. გადაცემის პირველი სტუმარია კონსერვატული მოძრაობის წევრი ბატონი მერაბ გიგანი. მოგესალმები მერაბ. გამარჯობა, მივესალმები ალტიფოს მაყურებელს. მერაბ, აი მოვისმინეთ, მოდი ხალხის ძალის ნაწილით დავიწყოთ. თანაა უცნაურად თვითონვე ამბობენ, რომ ერთმანეთისგან არაფრით განსხვავდებიან, ერთადერთი, რა ვიცი, მხილების ხარისხით რაღაც დასავლეთის, რაშიც რეალურად არ არის სხვაობა, ხო, ერთნაირად ლაპარაკობს, როგორც ხალხის ძალა, ისე ქართული ოცნება.
თუმცა გამოდიან ამბიციით, რომ აი ჩვენ ვართ მესამე ზალა, კიდე იყოს სიტყვები ჩვენ ვართ ეროვნული ენერგიების გამაერთიანებელი ცენტრი. როგორ შეაფასებდი აი მათ აქტივობას და რა არის მიზანი ზოგადად მათი უკვე როგორც პარტიით გამოყვანა საარჩევნო ველზე? Ну, ერთ-ერთმა წევრმა ეხლა საუბრობდა სახელები ცოტა მაგათი. არ ვიცი. ბატონ დავით ქართველიშვილი. თქვა რომ წელიწად ნახევრის წინ აღმოაჩინეთ რომ ჩვენო კონსერვატორები ყოფილვართო და რავი ჩვენ მეტყვით რომ ჩვენ დაბადებიდან კონსერვატორები ვართ და ესე მოვდივართ ერთი სიტყვით. დანარჩენი ეხლა რავი ქართული ოცნება ალბათ უკვე თვითონაც მიხვდნენ რომ ხალხში დობას კარგავს და კეთებენ ჩვეულებრივი აი პოლიტიკური ხრიკები აი ყველაფერი მართალი გითხრა რაღაც ჯგუფის გადალაგება კეთდება რომ შეესდები ანუ ყოველ შემთხვევაში შეესტომაში შეიყვანო და რაღაც კონსერვატიული ნიშა მოირგონ. მაგრამ ერთი რამე ავიწყდებათ რომ ესენი ქართულ ხალხს რაღაც ძალიან აი ესე თითქოს დაბიოებად უყურებენ და თითქოს აზროვნების უნარი აქვს ქართულ ხალხს დარწმუნებული არა და სინამდვილეში ძალიან კარგად აცნობიერებს ხალხი რომ აი რაღაცა სახელების შეცვლით ამ ქვეყანაში პოლიტიკური დღესწესრიგი ვერ შეიცვლება და ვერც ახალს რამე შემოგთავაზებენ, იმიტომ რომ დაპირებები თავის დროზე გაიცა. აწლეულებია ზუსტად იგივე სახეები რა, მოდიან და დღეს ახლა რა სახელის დაირქვეს ეს ხალხის ძალა, მაგას საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს. ჩვეულებრივი ძველი სახეები არიან, რომლებიც საერთოდ როცა 5 ივლისი იყო და გადაწყვეტილი იყო გეიავლომის ჩატარება ამ ქვეყანაში არ სადარჩანდნენ და პირიქით მეორე მხარეს იდგნენ. მე ვიძახი სამართალდამცავების მხარეს, იმიტომ რომ თვითონ ხელისუფლებას წარმოადგენენ. ჩვეულებრივი ქართული ოცნება ორი არის, ეგ უბრალოდ სახელი აცვლილება და სახეები იგივე არიან და ეხლა რო დაინახეს რომ ამ ქვეყანაში კონსერვატიული განწყობები ძალიან ამაღლდა და მაგაში ალტიფონ და კონსერვატიული მოძრაობამ ხელი შეუწყო მოსახლეობაში კანა, ყოველთვის ესე იყო. უბრალოდ დაორგანიზებული ჯგუფების შეკრა ვერ ხერხდებოდა, ვინც სწორად ფიქრობდა ამ ქვეყნის მომავალზე. ხო, ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია თქვა არც ალტიფოსო, ხალხი რა აღუზარდეთ, უბრალოდ მობილიზება გაეწია იმ ხალხს, ვინც ამ აზროვნების იყო და ესეც უმრავლესობაში ვიყავით. რა თქმა უნდა, ახლა ქართულ ხალხს კონსერვატიზმს ვერ ასწავლი. კონსერვატორიო რა დაიბადებიან და კონსერვატორებად ვდებიან. ახლა თუ ვიღაცა რაღაცა ლიბერასტი და ის ავატყოფი გამოერია ამ ქვეყანაში, ეს მე ვფიქრობ ავატყოფობა არის და ეგ საერთოდ რაღაც ადამიანური ნიშას არის მოწყვეტილი და ყოველ შემთხვევაში პოლიტიკურ აი ამ დღესწესრიგს რო დაუბრუნდეთ, ეგენი შეეცდებიან რომ აი რაღაც ამ ფლანგზე დაბნეულობა გამოიწვიონ ახლა კონსერვატიულ ფლანგზე, ოღონდ ჩვენი მომხრეები აი ესე საკმაოდ მყარად გადაწყვეტილი აქვთ და ელოდებოდნენ ამ ძალის და ამ ქართული ერთობის მას, ვინც თავს მოუყრიდა და შეძლებდა რომ ამ ერთობას გააკეთებდა, ეგეც ხალხს ელოდებოდა. ეგ ვერავინ ვერ შეძლო. მოდი ესე ობიექტურები რომ ვიყოთ და სოციალურ ქსელებიდან მოყოლებული და შეხვედრებზე რომ დავდივართ, ეს ხალხი სწორედ აღნიშნავს მაგას, რომ უხარიათ რომ აი ეგ ერთობა დაიწყო ისეთმა ხალხმა, ვინც არასდროს პოლიტიკაში არ არის ნამყოფი და ზოგადად საერთოდ რამდენიმე წლის წინ ვერც ვერავის ვერ წარმოგვიდგინა რომ პოლიტიკაში შემოსვლა მოგვიწევდა. თუმცა რო დავინახეთ რომ დღევანდელი თანამედროვე ბრძოლის წესები მოითხოვდა რომ პარტია შექმნილიყო პოლიტიკურ ბრძოლაში ჩამოვლიყავით, სწორედ აი ესე გამართულად დავიწყეთ ეს ყველაფერი, თორე სინამდვილეში ეს რო იურიდიულად არ იყოს ყველაფერი გამართული და ეს მოძრაობა რო არ იყოს პარტიის სახის წარმოდგენილი ჩვენზე მახლა პარაკი კონსერვატული მოძრაობა, ესენი ციხეში კი არ ჩაგვაძენენ, ახლა ციხეებს ამოგვიშენებდნენ გვერდებიდან. თუმცა რო ვერაფერი მოგიხრეხეს ამ მიმართულებით, ეხლა ცდილობენ რომ რაღაც კონსერვატიული ნიშის მორგებით ოცნებამ გამოყოს ეს ხალხი. ეს საინტერესო რაღაც არის. ზოგადად ეხლა ჩვენ არის კიდევ ძალები, რომელზეც შეიძლება თქვა, რომ ჩვენს ალტერნატივად ქნის, ხო, თვითონ რო აკონტროლოს. უბრალოდ იმ ძალების შექმნაში კიდე არის ლოგიკა, იმიტომ რომ ესეთ პირდაპირი კავშირი არ ჩანს. და აი ხალხის ძალა მე კარგად ვერ ვიაზრებ დანიშნულებას იმ ხრივ, რომ აი თავდაპირველად რაც თქვენს რომ ჩვენ იმიტომ გამოვიყავით, რომ დასავლეთი გაკრიტიკეს და ჩვენ არ მოგხვდეს დარტყმა, ეს კიდე გასაგები ლოგიკა იყო. თუმცა აი ეხლა შექმნა პარტია, საკუთარი პარტიას ნაწილი გამოყო და დაარქვა ახალი პარტია, ხო, ქართული ოცნება 2. აი საერთოდ ვინ წაართმევს ეს პოლიტიკური ძალა თუ დადგა არჩევნებზე?
არჩევნებამდე თუ მივიდა, აი რამდენად შესაძლებელია რომ მათგან მან წაგვართვას, აი თუნდაც ჩვენ ფლანგს, ნამდვილად ეროვნულ ფლანგს ხმები, რამდენად არის შესაძლებელი აი ამ როგორც ბატონი დავითი ამბობდა ახალი სახეებით, მაგრამ ნუ აშკარა ძალიან ძველი სახეები არიან, ხო? Ну, ყოველ შემთხვევაში შეესდებიან რომ ეს სინამდვილეში ჩვენ წინამდებარი ძალა შექმნილი. იმიტომ რომ შეეცადნენ სხვა ესე პოლიტიკური ძალების და ჯგუფების შექმნას, მაგრამ ვერ გამომართლა იმათ, იმიტომ რომ რაღაც ხელოვნურად შექმნილი პროცესები აქამდე ამართლებდა. მაგრამ უკვე რომ მოხდა ისეთი ბუნებრივი ძალის კონსერვატული მოძრაობის შექმნა, უკვე ხელოვნურად რაც არ უნდა შექმნან კონსერვატიულ ფლანგზე და რაც არ უნდა ალტინფოს რიტორიკით ისაუბრონ და გადააკოპირონ, მაგას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, იმიტომ რომ ეგენი ხელისუფლებაში არიან ამ წუთას წარმოდგენილი, ეს სალა საპარლამენტო წევრები არიან და რეგიონებში წარმოდგენილი, აღსაკრებულებში და გამგეობებში თავიანთი ხალხი და თუ რამის შეცვლა უნდა და თან ქვეყანაში მა 12 წლიანი ვადა ქონათ მინიმუმ რაც ოცნება დაირქვეს, თორე მანამდე ზოგი რო ნაცებში იყვნენ და ზოგი მოქალაქეთა კავშირში იქი დამოყოლებული ვერაფერი ვერ შეცვალეს ამ თმა ქვეყანაში. ამიტომ გამომდინარე ახლა უკვე დიდი მნიშვნელობა სინამდვილეში ჩვენზე მეტად, აი ესე ჩემი გადმოსახედით, ოცნებას თვითონ დააზიანებს ეს ძალა, იმიტომ რომ ოცნებას გაცხადებული აქვს რომ მათი ლიდერები კობახიძემას განაცხადა და პაპუაშვილმას პარლამენტის თავმჯდომარემ რომ ჩვენ 60%-ზე მეც ავიღებთ, ეს ნახეს რომ არარეალური იყო და რაღაცა პოლიტიკაში ახალშემოსული ადამიანი არ დაიწყებს ეგეთ რაღაცა საუბარ ციფრებით და 2028-ში ჩვენ მოვალთო და 2032-ში უკვე ეს აგონიაზე მეტყველებს პოლიტიკური ზალის, ეგ არავინ არ იცის ხვალ რა იქნება, რა პროცესები იქნება, იმიტომ რომ სოფლიო გლობალური ცვლილებები მიდის და რა ვიცი ხვალი ცოცხალი ვინ გაიგვიძებს და ვინ არა ეგ არავინ არ იცის და 32 და 50 წელზე გველაპარაკებიან. აქ უკვე ჩანს რომ ძალიან შიში არიან, რომ ქართველი ხალხის ნდობა აქვთ დაკარგული. მარტო შემორჩენილი აქვთ ის ვიწრო წრე, ვინც თავიანთი აი ესე ლუკმას ვისაც უგდებენ და მათ თავიანთ ყმაყოფაზე ვინც აქვთ. ეგეთი მცირე ჯგუფები აქვთ სინამდვილეში ამათ, მაგრამ რასაც ქვია ქართველი ხალხი, აი ესეთი წესიერი უბრალო ქართველი ხალხი, რომელიც დაღლილი ამ ქვეყანაში, აი ეს ადამიანების დიდი რაოდენობა საკმაოდ ამ ქვეყანაში, საერთოდ მაგათ არაფრა და რაღი ქვამენ და დასცინიან, იმიტომ რომ რა ვიცი ახლა ოცნების სახეები რო გადაბარგდება რაღაცა ხალხის ძალაში, რა მნიშვნელობა აქვს შესაკრებთა გადანაცვლებ ჯამი თუ არ შეიცვალა. ხო შეიძლება რაღაცა, აი რაღაცა ეთქვათ, რის გამო გამოგაიმიჯნენ, ხო? Ну, мат арц საგარეო პოლიტიკური კურსი აქვს გაცხადებული, არც საშინაო კიდე რა უნდა დაგპირდნენ, რა ვიცი, აგერა ხართ და თუ რამის გაკეთება გინდოდათ, გაგეკეთებინათ. ეხლა ზოგი ასაუბრდნენ, რომ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის გასამართლებას ვიწყებ, თორე რავი 12 წელი გასაკეთებია. ხო, ესეც ერთ-ერთი მათი დაპირება, დაპირება, რომ ვითხოვთ, აი ხო, ერთ-ერთი თემა რაც შეიძლება, აი სხვადასხვა აზრი აქვს. ესენი უფრო ეთხოვენ სააკაშვილის გასამართლებას. Ну 12 წელი расაკეთებდნენ ან რომელ გასამართლებაზია საუბარი, კურორტზე უწევთ სავატყოფოში, რა ვიცი, ქალებიდან დაწყებული მნახველები დღეში 200 კაცი შედის და მართლა ჩვეულებრივი, აი ამათთან იმიტომ არ შეიძლება დემოკრატიაზე და რაღაცა ჩვენ თანასწორობის დრო ესედაც არ უჯერა ჩვეულებრივი პატიმრები ესე ავატყოფები საავატყოფოში გადაუყვანათ, სამედიცინო დახმარების გაუწევლად სარეცელზე კვდებიან და მიხელი სააკაშვილს რავი თავსაზე ახვევიან ყველა. აბსოლუტურად დიდიან პატარიანად ქოცებიდან დაწყებული. აი ეს უსამართლობა მივიღეთ და რა რეჟიმი უნდა გაასამართლონ 12 წლის მერე ან რა 2008 წლის ომზე გველაპარაკებიან, მართლა ეგ უკვე რაღაცნაირად შეურაცხყოფელიც გახდა ქართველი ხალხისთვის რა. ამდენი წელი ამ დაპირებით მოგიყვანეთ და 12 წლის მერე კიდე იმას გვესაუბრებით რომ ახლა გავასამართლებთ რეჟიმს. ეგენი არაფრის გამსამართლებლები არ არიან და დაპირებების ნუსხა სამოწურული აქვთ. თუ რამე დაგპირდნენ წინა საარჩევნო და მას შემდეგ 3-4 არჩევნებია ჩატარებული ამ ქვეყანაში და ისევ თვითონ ზიან. არაფერი არ შეასრულებს სამართლებლობის აღდგენის მხრივ, არც ნაციონალური რეჟიმის გასამართლების მხრივ, იმიტომ რომ ეს თვითონ ამ სისტემის შემადგენელი ნაწილები არიან და თუ სისტემა არ შეიცვალა ამათ დაპირებებს და რაღაცა გასამართლებებზე კიდე რაღაცა ბოლაობას და ხალხის მოტყილებას, ხო? უკვე საზღვარიც აქვს და ეგ საზღვარი სინამდვილეში უკვე მთავრდება და რამდენი რა თვე დარჩა არჩევნებამდე და საკმაოდ ისეთი ხისტი პასუხი გაეცემათ მაგათ უკვე რამდენი ტყილებისთვის. და სინამდვილეში ეგენი იმიტომ შექმნეს ალტინფოს წინამდე და ჩვენი მოძრაობის წინამდე, რომ ჩვენ ამ ქვეყანაში ერთადერთი ძალა ვართ, ვინც სწორად მივიტანეთ ხალხამდე და სწორ ინფორმირებას უწევთ. აი ესე გულწრფელად ვეუბნებით, რომ
magat ramzakruli gegmebi akt, ერთი ნაბიჯით ყოველთვის წინა ვართ, იმიტომ რომ აქ ანალიზის კეთდება, ანალიტიკა კეთდება და თუმცა ხა ვიღაცა ვინც არ არის გათვითნობიერებული საერთოდ პოლიტიკურ ცხოვრებაში, ხო ანუ იდენტურ განცხადებებს აკეთებენ, ნუ ერთი განსხვავებით რომ ბიზნეს არ აკრიტიკებენ, ბიზნეს არ ეხებიან, თუმცა პერიოდულად აი მართლა იდენტური განცხადებებია და ალბათ ეს არის გათვლა, რომ საზოგადოება ბევრ ადამიანს ალაპარაკონ იგივე წინას აარჩევნოთ, რომ აღარ გაიგოს მოსახლეობამ რომელი არის ერთგული თავისი იდეების და თავისი ნამოქმედარის. Ну, ყოველ შემთხვევაში გუშინ ოფიციალურად განაცხადეს, რომ შექმნეს პარტია და იყებენ პოლიტიკურ ბრძოლას, მაგრამ ამდენ რას აკეთებდნენ, რავი, ალბათ ტელეფონის თამაში და ფულის შოვნის მეც არაფერს არ აკეთებდნენ, შევხედავთ, რასაც აკეთებენ ეგენი და ეხლა რას გააკეთებენ უკვე ნათელია. ყოველ შემთხვევაში, როდესაც ოპოზიციური ძალა ხდები და არ მოგწონს ოცნები, აი თუ ეყოფი ოცნებიდან. არა, ოცნება მოწონთ და ბიძინა კიდე უფრო. ხო, იმიტომ მაგის ახსნა მინდა ეხლა, თუ ოცნებიდან გამოეყავი, ანუ რაღაცა არ მოგწონს და იწებ კრიტიკას. როგორც ბიძინა ივანიშვილით, იმიტომ რომ ის განაგებს პოლიტიკურ დღესდღეობს, მისი შექმნილია ეს პატარ-პატარა პარტიები, როგორც ოპოზიციურ ფლანგზე ნაცების, ანასხლეტები ისე ქართული ოცნების ფლანგზე. მარა ერთი კრიტიკა არის მის ჯანსაღ კრიტიკაზე მაქვს მელაპარაკი, რავი, ადამიანები ვართ და უშესტომო არავინ არ არის და ამხელა შესტომები ამ ქვეყანაში დაშვებული, როგორც ბიძინა ივანიშვილიდან ისე ქართული ოცნების მხრიდან, თუნდაც აკადრო მიმართულებით, თუნდაც ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასაც დაუპირდნენ რუსებთან დიალოგს, არაფერი არ შეასრულეს ერთი სიტყვით. თუმცა მაგას კრიტიკა ხო, კრიტიკის ნაცვლად, აი ახლა როდესაც კანდიდატის სტატუსი მოხდა ევროპამ, ჯერ ამერიკის შეერთებულ შტატებში ევროპის წინააღმდეგ თითქოს რაღაც განცხადებებს აკეთებდა ეს ხალხის ძალის წარმომადგენლები, მაშინ გამოყოფილი იყვნენ, ოფიციალური სახე არ ქონდა მიცემული. მაგათ აკრიტიკებდნენ და რომ მოგცეს კანდიდატის სტატუსი, დროშებით გამოვიდნენ და რაღაც ინგლისურ სიტყვებს ამბობდნენ. ეგ არის მარტო მაგათთვის დასაჯერებელი. ხო, დაიწყეს ინგლისურად ლაპარაკი. ეხლა არ ვიცი, რაღაცა მოხდა ეთყობა კულუარულად, რო ჩასული იყო კობახიძე ბრიუსელში, იმის შემდეგ ისევ დაეძაბათ ურთიერთობა დასავლეთთან. მიუხედავად იმისა, რომ აქ სტოლტენბერგი იყო ჩამოსული და ესე ცალკე საკითხია, სტოლტენბერგი ქართველი საქართველოს პრემიერ-მინისტრის გვერდზე, რომ იმას თავი მოქონდა იმით, როგორ ძირავენ რუსულ გემებს, ეს რამდენად პროვოკაციული განცხადების ცალკე საკითხია, მაგრამ ფაქტია, რომ ამერიკის კრიტიკა ისევ დაძრეს. აი უკვე message box-ის დონეზე იყო, იგივე პაპუაშვილი, იგივე მდინარაძე, იგივე მეტნაკლებად კობახიძე, სხვა აქტორები, მათ შორის სოზარ სუბარი, ხო, ხალხის ზალა და ოცნება, ერთ, თქვა, ერთი message box-ში დალაპარაკდნენ და ამერიკის ცუდ პარტნიორობაზე და ეს საილუსტრაციოდ ერთ-ერთი განცხადება შეგვიძლია მოვიყვანოთ, მაგალითად აი პაპუაშვილმა როგორ გააკრიტიკა ამერიკა, ეს მოვისმინოთ და შემდეგ ამაზე გავაგზავნოთ საუბარი. ჩვენი მხრივ უკვე 10 წლეულებია ვაჩვენებთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, თუ რას ნიშნავს პარტნიორობა და მეგობრობა ქართულად. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვაქვს მოხსნილი სავიზო ვალდებულებები ამერიკის მოქალაქეებისთვის, ჩვენ გვაქვს შექმნილი ყველანაირი პირობები ამერიკის მოქალაქეებისთვის ბიზნესის საწარმოების გასაადვილებლად საქართველოში, ჩვენ ამერიკელი ჯარისკაცების მხარდამხარ ვიბრძოდით სხვადასხვა ცხელ წერტილში და მათ შორის ვიყავით პირველი ნატოს ქვეყნები, ლამის ნატოს ქვეყნებს შორისაც 23 ქვეყანაზე ნატოს წევრ 23 ქვეყანაზე მეტი კონტინგენტი ყავდა ჩვენ ავღანეთში. ავღანეთში ჩვენ რამდენი ჯარისკაცი დავკარგეთ, იმდენი ზოგიერთ ნატოს წევრ ქვეყანას არც კი ყოლია იმდენი ჯარისკაცი ავღანეთში. ამიტომ ეს არის მეგობრობა ქართულად. ამის საპასუხოდ ჩვენი მოლოდინი არის, რომ ამ მეგობრობის საპასუხოდ ჩვენ ვნახავთ ასევე მეგობრობას, რომელიც გულისხმობს სავიზო რეჟიმის მოხსნას საქართველოსთვის, პირდაპირ ფრენას საქართველოსთან და ნიშნავს თავისუფალ ვაჭრობას საქართველოსთან. იყო საუბარი და მათ შორის, როცა ჩვენ საუბრობთ, რომ ჩინეთთან სულ ახლახან ჩამოყალიბდა სტრატეგიული პარტნიორობა, სულ ახლახან მოხსნა საქართველომ სავიზო ვალდებულებები ჩინეთის მოქალაქეებისთვის და ნახეთ, რომ საპასუხოდ რამდენიმე თვეში ჩინეთმაც მოხსნა სავიზო ვალდებულებები. საუბარი იმაზე, რომ თითქოს ამერიკის შეერთებულ შტატებს ბევრ ქვეყანასთან არ აქვს უვიზო ურთიერთობა, 40-ზე ცოტა მეტ ქვეყანასთან აქვს, 38 ქვეყანასთან აქვს უვიზო მიმოსვლა ჩინეთს და 38-ში ერთი საქართველო არის. ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს ეს სურვილი, რომ ქართულ მეგობრობას და იმ მეგობრობის ქართულ ხედვას, რომელსაც ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენს პარტნიორებს სხვადასხვა ქვეყანას, შესაბამისი საპასუხო ნაბიჯები მოხდეს. ხო, ნუ აქ აშკარად კრიტიკა და სხვები კიდე უფრო კრიტიკულებიც იყვნენ, აი მოვითხოვთ და ასეთი რიტორიკის სიტყვებიც გამოურია მაგალითად დინარაძემ.
Ai scola pe riti ai xneba, xor rari am ismizezi ro. Scota șoareci am văzut încă devas analitica și xomero. Moțeus cartul țnebas da pe rispireba da sau leta. Rari si spactore virat smat aia se ala paracaps. Nu e clam lat și sau brez critica zeu prom. Metatrialo bai la paracas. Iar ara pe riari cu ac mogunil. Sori pac de bidea sa hel. Ai ubralod, ai raseubne bienes. Cosna sebis regimi, mojahips. Marta uși. Ochiabii din acea risca se bicișeți, ram a găsit că examenul halsai, Afganistan, Irak, ram din martie s-a numit duleșii procentul la dar au din obit cartul de risca se la zemeti șeți, ram da mașină se gheață cu lebdinen, ce în cartul de risca se bș, da na toșahelit mi au dat așeți ires, au iti soara că turăski ne dau arcot. Se contribuția unor copii cu acest micuie roicidan uita, da copiciu știi rău de. Rogorț, îți dau toți smotrile buli. Igi vei naira da uctovi sori eta sruatse, es motrile bi rogorc Americi sheshtemulma ise dasavletma kolektivurma da momavalshit chven magat uchirdebit raitsi tsetskhis dasanteb pichxebat ra svanaira deseni arastos art suruli khonias chveni dakhmarebis da arts arasos ar dagvekhmarebian mara ekhla ro saubroben amas unda moaqolon shedegi tumtsa eseni erti akritikebs meore gamodis da iseu da sau le ce mi-e divertă, nato și eu anetă, avem euroca și riscă euroca cu hadetă. E gar, ertman este și 100 mile bași mutin, era arariana este storat, stormi martul le bit, mimeau alizale, cartul le sune bada, si n-am dule și ramas ca autul în gomare eu bași arien. La magazin meu trebuie să hotă șorise, halhistalis cam opat, i cragas patar patar partie bis, șec până as, helonurat, stilul benur a gasat, arceam oișalon, la. Si n-am dule și e gari helonurat. Helonuri procesi, da, uze u tehla ravaca critica, magas critica sa cu irdeor, cum e realul pe pisla paraki, rașic cam mogu în America și erte buștate, ma da rașic momaval și apireps, cam o eneba stumța, tu e cu el aperi ici, ta magas la paracopt, ai cu tormet i celi, chide tu și ratu ascore, tam haos, hoșe le budă tau idanue, stora da e snat cartul, halhitus roce, da sau leti, da natoș, vira strosul și alt, arce euroca și remigui reps, Romc conde survili, ta saulesa romc conde survili, aritualisti ne ben rusetis factors. Ragața vițrodu ureben, titkos, ara analize ben, am procese psimitor, ager, imperia cos, mezoblad, romel, mat, NATO sahelis camo, Ucraina, srasta marta, cocoaz iardato, igive procesis monacile, bi, wartchens, amitom, ravici, ragața, partie bi șecna, dar audeno bakiera, rodesa sahelis supleba și har. Cartul sacmis câteva unda istorie și gezlos, dar aram arto polișoană, dar asta s-a luat în grante bist. Ta s-a luat în grante bist, el o debian, e rebenki devas. Dar eu o grante biroșem, de bat mere marto istorie, ben la paraseseni. Ai gheti și la bitile barce, bă. Asta și LGBT canon stroi rebden, ma uțe blobi și sahe, ai cenzuris canon scho. Mașini, ertet mă deputat, ma calbaton, mai este scoro, ce nu este canon, doar mi vigot, ragat sa pondebis da imos, da vaca de bitu. Pida pirt cu esro, pondebis sa ansol cu ibdeba. Ai LGBT propagandis sa gazet ga da uite, ho, ertuș ne lovnat LGBT propagandis, am gazet la vi canonis, cașgere pa sucue, șebait cu esro, conservatorii plangis, mihceva țari, ho, ești asta ce nu uite, hodit, ești helis plevam cașgere. E ca i sat conda, i se it cu esro, cule bitu, da ite rozmana, ești ho, ce nu mot hone, o celebis gamolubă, ai gzalos, Carpunlevis propaganda, Igzalos, LGBT propaganda, am deni posti de aguzeri, am deni canțha de băguri, ca câte vei, am deni acții, am temaze. Ubrăloz, este tema, se arată alia, ni se pitcos taizra, merica cerda, ahla iseu, gamoviden, dapirebit, rogoru cureb, ai am sacet să vădă. Rodesat, gamoviden, da, anunța, oricuiristin, din arazemro, irebdenen, LGBT. Carpun lebis, țin amdic, dar propagandist, țin amdic, canons, ce în mașină, eu ganuat ha de trop, mi-e salmeta, utharitro, ravi, taci care te ga achetet, problema rari, cu lebis, când ce ai țeret, on, ești cu anaștir de ba, ori cu rizmere gamodis, da, ești cu rași ucue, șevitan, ta da iți reba, procedură bi, sa cartolos parlamenti, da iți con, velo debit, ce în cagoțnon, rodisat ucue, da strule bulic neba, da strule bulic sahit, da icum capio ceaițe ros, rom, aici da ros, propaganda, rogorț, cucea și iseve,
televizie bisașualebit, însevi dahorul sivtceepsi, sajaro dahorul sivtceepsi, sahșică, sahșii magat, eu am ergat controlul, răsunat și sucniet. Dar ce nu cei mi vei salme bitogând, a cărți răgazare, îl rodi să stă anose, se seni elu de bodnero, magas mo eboda răgaza, hmauri, ce mi azrit, tumca răgaza, arăvina răhmaur, domac temaze, ro albatun do datrunas, muhtiat ceuli odaras, dogelis temperatura dat ceuli oromere. Halks gaie goruai mai înt mi-i urgeți zălit mi-i urgeți halk mă ceule brui od mi-i urgeți. Ești canoni, are ceule brui moulena, romelis cu cirdeba, romelis acrzalaus. Anașii da cei un cuțașii ar măguit să uscămosla, tu vei acrzalaus, cei un cuțașii îți lebi a gămosul ar tărda guine bebiada. Ești las gambuat, problema arari. Da halk mă imit o mi-i urgeți, xma urgeți care și da elu debi aro mi-i urgon. Ceule brui moulena, ceule brui aduna mi-i urgon e canoni. Da, danarceni, samartal dam sa organizul da gada baron. Egre hteba turkecit, heda od holme, rodisac LGBT, pireul iac tura sa act magat. Ix samartal dam sa organizul e biara nebebe, nese hteba schoada schoak anepsi, ai magalta ruseci, belarusia și azerbaidjan și. Icarski gegmave, nu cu. Imtoru. Ruseci, azerbaidjan și agarca actu. Canonitar, iac zaluli, da gamodista poliția aranebeps. Tremde, cartul halhma. Și nici ce vină arciune tesa, heli suplebas problema arconda, da, cartul hasconda, problema arconda, ceata rebuli odar, da, vanebet, ehla tu problema n-am duila dar acta, ce șmaritat, picroben magaze, ce mi-i ue salmebit, uelo debit. Am curis bolosas, mă uit metra mine era, da, uelo debit. Da, ori sam dreziare, ta ureca ai canoni da idus, da. Din aradzem ganat hadarom, ai arcerti opozițiuri, plangidanu, arceaier tu arabi, na canoni scanhiloa și eu, vreau ce în zaduart, tau gizahet, tu gnebaut, bovalta, ჩვენ ისე და შემოტანილვა კანონ პროექტის ხო თაროზე შემოდევით ახლიდან შევიტანოთ ერთად თუ კაი კანონს მიიღებს საერთოდ დავიმალებით არ გამოჩდებით არც მაგის დისკოპოზარ შევიდეთ კაი წავიკითხავთ იმ კანონს და თქმა უნდა თუ ხალხის მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებს მაშინ ის არც გაზრი ექნება მაგ კანონის მიღება პარტიულ საკითხებზეც მინდა კითხოთ აი რაც უშუალოდ კონსერვატორულ მოძრაობაში სტრუქტურის შენებლობა და ფინანსების მოძიება მათ შორის ტელევიზიის მიმართულებითაც უბრალოდ სანამ ამ საკითხზე გადავალთ კიდე ერთი განცხადება მინდა ვაჩვენო მაყურებელს სადაც ჩვენ თქვით რომ ხალხის ძალა ყველაფერში ცდილობს ჩვენი სიტყვები გაიმეოროს ჩვენი მოქმედებები ხო ხალხის ძალა რომელიც ავიც ბიზნე ივანიშვილის დაფუძნებული ალბათ შევ თავმადი თქვას მისი შეთანხმებით მისი ვიზირებით საუბრობს იმასთან დაკავშირებით რომ ისინიც ფინანსურად აპირებენ რომ აი ჩვენსავით ხალხმა დააფინანსოს მოდი ეს განცხადებაც მოვისმინოთ არჩევნებში ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას და არა მხოლოდ მონაწილეობას, არამედ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად დავიკვირდებთ ქართულ პოლიტიკაში მყარად ადგილს. ამჯერად ფინანსები ჩვენი წევრებისგან არის შემოწირულობის სახით, თუმცა ვფიქრობ, რომ იმდენად მაღალია ინტერესი საზოგადოებაში, რომ ასევე მაღალი იქნება ინტერესი ამ პარტიის დაფინანსების. Ხო, ანუ ეს ხალხის იმედად ყოფილა, ანუ დაფინანსება არ ატყობა მათაც, მათ დაფინანსებულ შემოწირულობასაც თავრობა უქმნის პრობლემებს. თუ როგორ უნდა გავიქოთ? Ეს გადმოკოპირებები, რა ვიცი, ისევ თავიანთ ამ უსუსურობაზე მეტყველებს, აი დაუძახონ ხალხს, როგორც კონსერვატორულ მოძრაობა ალტინფომ დაიძახა, რომ ტელევიზიის დახურვის საშიშროება არის და პარტიამ რო ჯანსაღადი ფუნქციონიროს, თქვენი დახმარება გჭირდება და ყოველ დღიურად დაახლოებით ორ თვეზე მეტია ხალხი მოდის და გვეხმარება. Თავისი ჯიბიდან აი ლუკმა პორს რო გატეხავ და მე მოგაწვდის აი ეგეთი პროცესის შემხედვარი ვარ და თვითონაც ძალიან კარგად იციან მაგათი სამსახურები ისე კარგად დაკვირდებიან რეგიონებში ქალაქებში ვინ მოდის ვის რა შეუძლია და გულიდან გულწრფელად რომ გვეხმარებიან ეგ მაგათში ვერასდროს ვერ მოხდება იმიტომ რომ რაღაცნაირად აი ფეოდალების ჯგუფს გავს რა ეხლა ეს ხალხის ძალა პირდაპირ ვილაპარაკოთ აი რეგიონ რო გაზულ უქმნენ ძალიან ბევრი ფული რო იშოვეს და გამოჩნდა რაღაცა უბრალოდ წესიერი ქართული გლეხი ხალხისგან შემდგარი ძალა კონსერვატული მოძრაობა და დაემუქრა საფრთხე არა მარტო მათ პოლიტიკურ ცხოვრებას არამედ მათ ფინანსებსაც. ეს ცოტა ხალხს როდესაც შენ როდესაც ხალხის ფულით გაზულ უქმნები და აი უკვე მუთაქები აქვს გადატენილი ხალხს ვერაფერს ვერ გამოაპარებ უკვე დადგა და მომწიფდა დრო როდესაც ეს გაჭირვებული გაუბედურებული ხალხი ქუჩაში დადის და ლუკმაპურის საშუალებლად დილიდან საღამომდე რა ვიცი ყველანაირი არაფერს არ თაკილოს ისეთ სამუშაოს აკეთებს ხოლო აი ეს გაზულუქებული ფეოდალები ზიან და ამ ხალხის გაჭირვებით
უკვე აღარიციანის ფულის საწა იყო თავიანთი შვილები ისეთ სასწავლებლებში სწავლობენ რავი წელში 20,000-30,000 ფსიქსტიან ინგლისში და საზოგადოებრივ მაგათი შვილები ამის შემყური ქართველი ხალხი და ორგანიზდა ჩვენთან ეგეთი ხალხი სამართლიანობას აუცილებლად აღადგენს ამ ქვეყანას ისე კი არა რომ ვიღაცას დაუპირდეთ თვითონ გძნობენ რომ ამ ქვეყანაში როგორი სამართლიანობა აღდგება იცი აი რომელიც იქნება ღვთისგანაც დაშვებული და ქართველი ხალხი წესიერი ქართველი ხალხი რო გაიხარებს ზუსტად აქ ამათთან არც თანასწორუფლებიანობა არ არის რაღაც სოციალური უთანასწორობა დადგა ქვეყანაში როდესაც სოციალური უთანასწორობა დგება ზუსტად იწყება პროტესტი ხალხის პროტესტი და ზუსტად ამ პროცესის მონაწილე ვართ ახლა სოციალური უთანასწორობაში ვართ არის კატეგორია რომელიც ხელისუფლებაში ამომჯდარი და მათი განშტოებები უკვე აი ამ ხალხის ფულის ჭამაზე არიან გადასული პირდაპირ თავის ტენდერები თავისი ბიუჯეტებს პირდაპირ თვითონ განკარგავენ აი ესე ჩვენ ფულში აფათურებენ ხელებს და ეს აკლდება ქართულ ხალხს ეგ იწვევს სოციალურ უთანასწორობას მე ეს ხალხი თითქოს შესვეს რაღაც სოციალურ დახმარებებზე და ეგ საერთოდ შეურაცხყოფელია სოციალურ დახმარებას ადამიანს კი უნდა აძლევდეს შენ უნდა შეუქმნა ისეთი პირობები რომ იმ ადამიანმა ღირსეულად ცხოვროს ამ ქვეყანაში და სოციალურ დახმარება არ დაჭირდება მაგრამ ეს იმიტომ გააკეთეს რომ ეგეთი ადამიანები დამოკიდებული გახადეს თავიანთზე წარმოიდგინე რამდენიმე ადამიანი ისეთი შეხვდა რომ ხელმოწერებზე რომ დავდივართ რომ სოციალური დახმარებას ხوار მომიხსნიან აი უბრალოდ გული მოგიკდება რა წარმოიდგინე სოციალური დახმარების მოხსნის შიში აქ ხალხს იციან რომ მე საერთოდ ულკმაკურად რჩებიან ეგ სისტემა სპეციალურად შექმნეს რომ აი ამ დღისთვის ქართველი ხალხი წელგამართული არ უნდა ყოფილიყო რომ ადვილად მოგვერიონ მაგრამ მაგას ვერ მოახერხებენ რა ესეთი უბრალოდ წესიერი ხალხით დაორგანიზება როცა ხდება ზუსტად საფრთხე ექნებათ და ეხლა ამათმა ხალხს დაუძახონ აბა მოდი დაგვეხმარებ დასცინებენ აი გამოაცხადონ და პირველ ოფისს რო გახსნიან უბრალოდ გამოაცხადონ მოდით რო აი ამ ოფისს შევინახოთ ოფისი ვინდა ეხმარება მაგას ეს როგორც ეს ხო თქვენს უყურებენ თქვა და კონსერვატორი მოძრობას და აი კონსერვატიზმი მუშაობს ხალხში კიდე გვაკვირდებიან გვაკვირდებიან აი ფინანსური პრობლემები ხალხი გვერდ მოდი თქვა ფინანსური პრობლემები გვაქვს მაგრამ ეს თამაში ხო პრობლემები რა თამაში ხო არის რომ მოიგონო რაღაცა გეუბნები აი პირდაპირ ფეოდალიზმია თანამედროვე რა თანამედროვე ფეოდალიზმი შეიძლება ოცნებამაც გამოდოს ცოტა ხანში ანგარიშის ნომერიო და ჩაგვირიცხეთ აი ეს რეგიონ მომჯდარი ფეოდალების შეკრება ბიძინა იოანიშვილმა გააკეთა ხალხის ძალა დაარქვა თან რომ ხალხთან მაგათ რა კავშირი აქვს საერთოდ ხალხი თუ უყურებენ სადაც არის ხალხი და რა დღეშიც არის ამ დღეში არ უნდა იყოს უბრალოდ სახელების შეცვლით, რაღაცა გადმოკოპირებით, რაღაც ოფისებს გავხსნით, დაგვეხმარე ხალხო, შემოწირულობებით გავაკეთებთ. ეგ არის სინამდვილეში ისევ შეურაცხყოფელია და მაგათთან პირდაპირ ვიზახი ლარიანს არავინ არ მიიტანს. ისევ თვითონ არიან იმ ბიზნესებში და თავიანთი სახელით რაღაცას შეიტანენ, ალბათ ეს იმისთვის ჭირდებათ ახლა მაგათ რომ მოვა და რაღაცა მაგათ დასავლეთიდან ხო რაღაცას აწვევიან დაფინანსებას აიდან გაქვთ და გარედან ხوار შემოდის და თქვენ აი ვისთან ხალხი აფინანსებს. ეგ იქნება იმიტაცია შექმნილი რა ბუტაფორიულად იქნება, თორე მაგათ ვინ დააფინანსებს რავი ზედაზიან თავიანთი რეგიონების ბიუჯეტებს და მაგათი ნებართვის გარეშე დამლაგებელი ვერ ინიშნება ბაღებში და სკოლებში. ეგ არის ჩვეულებრივი ფეოდალიზმი არის. ერთი ფეოდალი მართავს თითო რეგიონს და ამ რეგიონის ფეოდალები შეყარეს ახლა ერთად. და ჩვენ რას ვაკეთებთ? ვაკეთებთ აი ესე უბრალო წესიერი ხალხის ორგანიზებას, რომ ეს ფეოდალიზმი ერთხელ და სამუდამოდ გადავაგდოთ ამ ქვეყანაში და ვისაც ფეოდალები სჭირდება, კაცო, მივიდნენ და მაგათთან იყვნენ. მაგრამ ჩვენ ვისაც არ გვინდა არც ფეოდალიზმი და არც ბატონყმობა და ამ ქვეყნის ფეხზე დაენება გვინდა და ღირსეული ქართველების ცხოვრება, არა გარგადაკეთებული რაღაცა ადამიანების სათავეში რომ ზიან ახლა ქართული ულამაზი გვარებით. ეგენი არიან სინამდვილეში ჩვენ ქვეყნის მოღალატეები ყველა. ოცნებიდან დაწყებული ნაცები ხო საერთოდ ეგენი რა ვიცი ქართული სისხლი არავის არ ედგათ ამათ იმიტომ რომ ქართველებს სადისტურად ექცეოდნენ ეგენი შეფარულად გუდავენ რავი აღარც მიწაზე მუშაობის უნარი და დარჩა ქართულ ხალხს ყველაფრის უნარი შეუზღუდეს ამ სინამდვილეში ამ სისტემამ იმიტომ შემოყარა ეს ამდენი წამალი სათამაშო ბიზნესი ის აბორტების დაკანონება ის მიწების გაიდვა ქართველების საზღვარგარეთ გაქცევა საზოგადოებრივად ორჯერ და სამჯერ მეტი ძალის ხმევა სჭირდებათ რომ იმუშაონ და ფული გამოიმუშაონ იმის ნახევრის ნახევარი რო აქსინამდილეში იმუშაოს ქართულმა ბევრად მეტ დოლარს დააგროვოს ხო ხოთაშეურს რასაც რას თქვენ თქვით ხო ერი თქვა იგივე ნაცების დროს შეიძლება უფრო ასე ფიზიკური ზეწოლის ქვეშ ვიყავით მაგრამ ერი დღეს უფრო სუსტია ვიდრე ნაცების მართლობის ბოლო პერიოდში ხო ის ამხლაციანობებს წერეთ ერი რითი განისაზღვრება განისაზღვრება ადამიანების რაოდენობით 5 მილიონიანი ერი ბოლოს 20 წელიწადში გავნახევრდით. ერი ძლიერი კი არ არის, ერი იღუპება ამ ქვეყანაში. და
tu gânda ro amas ese neli sicudili ucurot, dar ați cazis camera și ne la ușebin, caz, da ese ro ici ro mai înscudebi, mara rodisa ce gizli ar ramdeni mi adamian, ma țin de guva gauți eu, dar și leba gadarce, susta dam proces și vort. Aia e la ramdeni mi adamian, isca ramdeni mi atasi adamian, isca șem de gama jgupma, actu țin am de guva ar gauți, dar gada ute, hete sistema. Coelas neli sicudili elodeba, neli sicudili mi-a imaz aruiza, eu ca să mă uad, da gahlis. Tum sa masa sa armoi ridebian, cartul lebi sin am de. Ubralo deseri gata șendeba. Tuton tavianti ai ta savletis. Kairos, momak da vere psi ucavar ce oanili. Oficialul rezoluția, sa cartul momak da vere bisia și așa oanili. Ta im te. Da, nu-i tare. Sigur, li te-a zdat, uite, gine, sim te, sam tu horod ustrat. Mereb sam tu horod, nu, da, am știut, bot. Mi-au renat să-și mă zgurtă în goekneba sau bari, uprosul, iar sa gitcheb, da, didi madloba, sa nu-i tare. Ma gurebă și tu mari, ca construtul, mozdrau bis, evri, mereb kikani. Mogesneba didi marhoa, dacrebuli, da, ce-n. Შეეცდებით ხოლმე მოძღვრები მოვიწვიოთ და სულიერ საკითხებზე ვისაუბროთ, სანამ დეკანოზი დავით დათუაშვილი შემოგვიერთდება, მანამდე ჩვენ მოვისმენთ, იცით რომ მიკითხება ამ კვირაში ანდრია კრიტელის ლოცვები და მეუფე შიო იქადაგა ორშაბათს აი ამ ლოცვის საკითხვის შემდეგ, ამ მოვისმენთ აი ამ ქადაგება და შემდეგ მოძღვართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა, ჩვენთან არც ღმერთი, ქრისტეს მიერ საყვარელნო მამანო, სპანო და დანო, გილოცავთ დიდი მარხვის დაწყებას, გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვაკურთხევას. დიდი მარხვა ეს არის ღმერთის განსაკუთრებული წყალობის გამოვლინება ჩვენზე. და აი, რით შეგვიძლია ჩვენ ცოდვილებს, რომ უპასუხოთ უფალს ამ დიდი წყალობისთვის. ჩვენ უნდა მივართვათ მას თავშეკავება, ლოცვა, მარხვა და სინანული. აი სწორედ ამისკენ მოგვიწოდებს ჩვენ წმინდა ეკლესია, როგორც მოსიყვარულე დედა დიდი მარხვის ღვთისმსახურებაში, რომ გამოაღვიძოს ჩვენი დაძინებული სინდისი და აღზრას ჩვენში გამოსწორების სურვილი და მოშურნეობა. სულო ჩემო, აღსდეგ, რასა გძინავს, აღსასრული მოახლებულ არს და გეგულების შენ აღშფოთება. განიღვიძე, რათა შეგიწყალოს შენ ქრისტემან ღმერთმან, რომელი ყოველგან არს და ყოველსავე აღავსებს. აი ესეთი სიტყვები მოვისმინეთ და ჩვენს ამ სიტყვებით მივმართოთ ჩვენ სულს და იმისთვის, რომ გამოვაფხიზლოთ იგი ცოდვებისგან დამძიმებული ღრმა ძილისგან. სულო ჩემო, სულო ჩემო, აღსდეგ მიწიურისადმი მიჯაჭვულობისგან. ვინაიდან შენ არ ხარ შექმნილი მიწიურისთვის, არამედ ზეციურისთვის. შენ არ ხარ შექმნილი იმისთვის, რომ დაემონო წარმავალსა და ხრწნაც, არამედ იმისთვის, რომ შენს შემოქმედსა და მაცხოვარს ემსახურო და მას ადიდებდე. აი ასე მივმართოთ ჩვენ სულს. სინანული წმინდა ეკლესიის მიერ დაკავშირებულია დიდი მარხვის სარბიელთან, რომელიც ჩვენ სულს ამსუბუქებს და გასმეც და აძლიერებს. ჩვენი მარხვა ეკლესიაში დადგენილია თვით მაცხოვრის მიერ აღსრულებული 40-დღიანი მარხვის მიბაძვით. ვინაიდან ყველაფერი მაცხოვრის ცხოვრებაში სამაგალითოა ჩვენი სულიერი ცხოვრებისთვის. და აი მან თავად დაუწესა მარხვა თავის მოწაფეებს, როდესაც მას კითხავენ, რომ რატომ არ მარხულობენ შენი მოწაფეები, როგორც ჩვენ და ფარისევლები. მაცხოვარი პასუხობს, რომ განა შესაძლებელია, რომ წუხდნენ მექორწილენი, სანამ სიძე მათთან არის. მოვა დრო და სიძე აღარ ეყოლებათ და მაშინ იმარხულებენ. აი ამ სიტყვებით უფალი ამბობს, რომ ვისაც იგი უყვარს, ვისაც სურს, რომ მასთან ერთად იყოს, ის იმარხულებს მისი ჯვარცმისა და სიკვდილის შემდეგ. აი სწორედ ამიტომაც წმინდა ეკლესია ასეთი მარხვით აღნიშნავს
ჯვარცმისა და ქრისტეს აღდგომის დღესასწაულებს. მარხვა წმინდა რამეა, წმინდა საქმეა. იმიტომ რომ იგი საშუალებაა სიწმინდის მოპოვებისთვის, ვნებების დამარცხებისთვის, აი როგორც ფავშე უკავებლობა გზას უხსნის, ყოველგვარ გარყვნილებას, უწმინდურებას ფიქრით და საქმით, ასევე თავშეკავებულობა სულს გასმენს, აღამაღლებს და ანიჭებს ძალას და თავისუფლებას. გარდა ამისა, როგორც იცით, თქვენ მარხო არის საშუალება ბოროტისულების განდევნისა. როგორც თვითუფალი იესო ქრისტე ამბობს, რომ ნათესავი ესე განიდევნება მხოლოდ მარხვით და ლოცვით. და ამიტომაც არის, რომ დიდი მოსაგრეები და წმინდანები მხოლოდ მარხვის და მკაცრი მარხვის მეშვეობით აღწევდნენ ღმერთთან სიახლოვეს და განსაკუთრებულ ნიჭებს და განსაკუთრებულ მადლს. ამიტომ ძვირფასო ძმებო და დებო, ვეცადო ჩვენ სინანულით, მარხვით განვიწმინდოთ ჩვენი ცოდვები და ეს მარხვა ყოფილიყოს ჩვენთვის ნამდვილი სულიერი გაზაფხული და სიხარულით, იმისთვის რომ სიხარულით შევეგებოთ წინვალე აღდგომას უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, რომელსაც ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა თანამამით და სული წმინდით უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ჩვენთან არს მირთ. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარია დეკანოზი დავითი დათუაშვილი. მოგესალმებით, მამაო, დაგლოცეთ. ღმერთმა დაგლოცოთ, ალექსანდრე, და ღმერთმა დალოცოს თქვენი მაყურებელი. დიდი მადლობა. მამაო, ეხლა დიდი მარხვაა დაწყებული და ზოგი მარხულობს, ზოგი არ მარხულობს, თუმცა ყველა მაინც საქართველოსში ალბათ უმრავლესობამ თუ არა სწორედ დიდმა უმრავლესობამ იცის, რომ დიდი მარხვა დაიწყო. აი, მე უფეთ ბრძანებდა, რომ კაცრ მარხვაზე საუბრობდა. ერში ზოგადად ცნობილია, რომ ამ მარხვას ასევე მძიმე მარხვა ეწოდება, ხო? აი, ამ თემაზე ვისაუბროთ, რატომ ეწოდება ამ მარხვას მძიმე მარხვა და ზოგადად რას ნიშნავს მარხვა და რატომ არის ეს მარხვა გამორჩეული, დიდი მარხვა, მძიმე მარხვა, ეს თემებიც რო გავმარტოთ. კი ბატონო. თავისთავად მძიმე მარხვა იმიტომ ეწოდება ამ მარხვას, რომ პერიოდი მარხვისა არის დიდი, ერთი მხრივ. და მეტი მოთმინება და მეტი დათმენა არის საჭირო აი ამ მარხვაში. მეორე მხრივ, მარხვა ეძღვნება ქრისტეს აღდგომას. და რადგან ქრისტეს აღდგომისათვის ვემზადებით, ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად შევიკავოთ თავი როგორც ხორციელი საკვებისაგან, ისე სულიერი ცოდების ჩადენისაგან. თავისთავად ცხადია, რომ მარხვა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ფიზიკურად თავშეკავება რაიმე საკვებისაგან. მას აქვს მნიშვნელობა ისეთი, რომ აუცილებლად ადამიანი უნდა სულიერ მარხვასაც იცავდეს და სულიერი მარხვის დაცვა უფრო რთულია ვიდრე ფიზიკური მარხვის დაცვა. თუმცა მარხვის ტიპიკონი გვეუბნება და ძველი, ასე ვთქვათ, ეკლესიის წევრები ახერხებდნენ იმას, რომ უფრო მკაცრად მოპრობოდნენ მარხვის დაცვას, უზეთო მარხვას ისე პირველ კვირაში განსაკუთრებით იყო ხოლმე ესეთი მომენტი, როდესაც ისინი უფრო ამკაცრებდნენ თავის მარხვას, არღებულობდნენ ზეთიან საჭმელს და საერთოდ პურზე და წყალზე იყვნენ, იმიტომ რომ თავი მოემზადებინათ აი მარხვის პერიოდისათვის, რომ მეტი ნებისყოფა, მეტი მოთმინება გამოემუშავებინათ. პირველი კვირა უფრო. პირველი კვირა, დიახ. და შემდგომ კვირაში, რა თქმა უნდა, უფრო მეტი ყურადღება იყო ხოლმე დათმობილი და ეხლაც ეთმობა ლოცვას. მარხვა ლოცვის გარეშე არ შეიძლება, იმიტომ რომ თუ ადამიანი არ, ესე ვთქვათ, არ უმატებს თავის ლოცვებს, თავისთავად ცხადია, რომ მხოლოდ გარეგნული მარხვა გამოა და გარეგნულ მარხვას შედეგი არ მოაქვს. და აქვე მინდა, ასე ვთქვათ, ამ კვირას წაკითხული სახარებიდან ერთი ციტატა გავიხსენო, რომ უფალი ბრძანებს, უკვე თუ მიუტევნეთ თქვენ კაცსა შეცოდებანი მათნი, მოგიტევნეს თქვენსა მამამან, თქვენმა ზეცათამან, ხოლო უკვე თუ არა მიუტევნეთ კაცსა შეცოდებანი მათნი, არცა მამამან თქვენმან მოგიტევნეს თქვენ შეცოდებანი თქვენი. რატო იწხებს უფალი ამ, ესე იგი, ცნებით და ამ დამოძღვრით მარხვაზე საუბარს? იმიტომ რომ თუ ადამიანმა ვერ შეძლო
miet evina tavisi moqvasisatvis raime tsqena raime kuristkena da sheudga marxas ase tvkat gaghizianebuli gaborotebuli tavis tavats qadie rom marxashi is srulqopilat ver shezlebs shesulas იმიტომ რომ თავის დამდაბლება და ამ პარტავნების დათრგუნვა სწორედ ხდება მაშინ, როდესაც შეგვიძლია ჩვენ თავს ვაჯობოთ, ჩვენს ვნებებს ვაჯობოთ და ესე მიუდგეთ ჩვენს მოყვას როგორც საკუთარ თავს. იმიტომ ჩვენ ხო უფალი გვასწავლის, იყვარდეს უფალი შენი თელი გული, თელი შენი არსები, თელი შენი გრძნობით და მოყვასი შენი ვითარცა თავი შენი. აი მამა, ამ საკითხს მინდა მაშინ ჩაგეძიოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აი სოციოლოგიაში შემხვდა რომ ბევრი ადამიანი წერს რომ აი ვცდილობ, მაგრამ ყველას ვერ პატიობ, შეიძლება რაღაცას ვიცი რომ უნდა ვაპატიო, მაგრამ ვერ პატიო, პირატერს პატიობ, მაგრამ ქვეყნის წერს ვერ პატიობ. აი ზოგადად რას ნიშნავს ეს პატიება და როგორ შეიძლება თქვა თავს ვაიძულოთ რომ ვაპატიო და აი თქვა რაღაცა მე გამიგია რომ ბევრ საკითხში ხო რაღაცა ნაბიჯ-ნაბიჯს უნდა მივახლოთ ხო საქმეებს, ეს ადვილი არ არის როგორც სიყვარულის, აი როგორ ხდება ეს და თქვა აი როგორ ვაიძულოთ თავი რომ ვიღაც ადამიანების მიმართ ზოგის მიმართ წენა გვაქვს, ზოგის მიმართ შეუბროთ აი რაღაცა არ გვიყვარს და რაღაცა, აი როგორ უნდა ვაიძულოთ თავს რომ ნაბიჯი გადავდოთ. პირველი ნაბიჯი რაც უნდა გადავდოთ, უნდა გავიაზროთ რა ხდება. თუ ასე ვთქვა ჩვენ თვლით იმას რომ შეუძლებელია მიტევება და არ შეიძლება რომ ადამიანს მიუტევოთ, ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ გააზრებული არ გვაქვს თვითონ მიტევების არსი. და მიტევების არსი იმაში მდგომარეობს სწორედ რომ გადაფასებები უნდა მოხდეს ადამიანში გარკვეული მცნებებისა, გარკვეული ღირებულებებისა. და როდესაც აი ამას გადააფასებს ადამიანი და სწორ ანალიზს გააკეთებს და სწორ ასე ვთქვათ სწორი ხედვით მიუდგება, აუცილებლად მასში გაჩნდება სურვილი იმისა, რომ გადადგას ისეთი ნაბიჯი, რაც სათნო არის უფლისათვის და სათნოა მისი მომავალი ცხოვრებისათვის. ჩვენ არაერთი შემთხვევა ვიცით, რომ წარსულში მტრები ყოფილან ერთმანეთის ადამიანები არა ქვეყნებიც და ბოლოს უპოვიათ საკუთარ თავში ძალა და უპოვიათ ისეთი საყრდენი, რომ გადაებიჯებინათ აი ამ მტრობისათვის და შენდობა ერთხელ ერთმანეთზე და ეპოვათ გზა და ხიდი აეშენებით ურთიერთ კავშირისათვის. აი კიდე ერთ კითხოს ამაზე დავსვა. აი ზოგჯერ ადამიანები ამბობენ ხოლმე და ალბათ ყოველას მქონია თავში, აი რა აზრი აქვს უთხრა შენდობას, შენდობა თქო, აი შემიძლია უთხრა, მაგრამ არ ვამბობ, იმიტომ რომ მე ხო ვიცი რომ გულით არ ამბობ. აი ესე დროს როგორ ჯობია თავი შევიკავა თუ მაინც? არა, საქმე რაშია, იცით, აი თუ სიტყვაზე ვეუბნები ადამიანს და ის არ მომყვება ამაში და უშვათ ვეუბნები და გულში მაინც რჩება რაღაც, აი მე თვითონ რჩება, მე გეუბნები, მაგრამ მე თვითონ რჩება თქო. აი პირველ რიგში ჩვენ უნდა ვეცადოთ რომ ჩვენ გულში მიუტევოთ. შეიძლება გარეგნულად ვერც უთხრათ ადამიანს რაღაცა მიზეზების გამო, მაგრამ აი გულში უნდა მოხდეს ეს ცვლილება. აი უნდა შევძლოთ ის რომ აი გული გავინთავისუფლოთ. მაგალითად ხეს რო ჭია უჩნდება, დროთა განმავლობაში ის ხმება. და გულშიც ეს ჭია როცა არის დარჩენილი, თუ იმას ვერ ვაჯობეთ და თუ ვერ მოვიშორეთ, საბოლოო ჯამში ეს ჭია ჩვენ გულსაც დაღრნის და თავისთავად ხდი კეთილი შედეგი ამას არ ექნება. კიდე ერთი საკითხი, რომელიც აი ხალხი ხშირად სწავს, ალბათ ჩვენ მაყურებელსაც აინტერესებს, როგორ უნდა დავიწყოთ თქვა მარხვა? ზოგიერთი არის რომ ჯერჯერობით ეკლესიაში ეს მოძღვარი არ ყავს, ჭირდება თუ არა მარხვას კურთხევა და როგორ უნდა დავიწყოთ თქვა მარხვა? ზოგადად რა თქმა უნდა კარგი არის თუ ადამიანი გადაწყვეტს ეკლესიაში მისვლას, იმიტომ რომ აქ უკვე სწორი მიმართულებები, სწორი ასე ვთქვა რჩევა დარიგებები მიეცემა როგორ დაიცვას კარგად მარხვა და რა შედეგი შეიძლება, რომ ესე იგი რა შედეგი შეიძლება მიიღოს მარხვისაგან. ჩვენ ხო ვუხსნით ადამიანებს რომ მარხვა იმისათვის არსებობს რომ ჩვენ ესე იგი განვაგდოთ ჩვენგან ცოდვები, დავთკუნოთ, დავმარხოთ ეს ცოდვები და თუ არა და ვეძებოთ ჩვენ თავში იმის მიზეზები რა იწვევს ამ ცოდვებს. და ამის მიხედვით ესე იგი შევძლოთ, ეს სწორი მიმართულება სწორედ ეკლესიაში ხდება ამის მიცემა და კარგია. მაგრამ თუ ადამიანმა დაუშვათ რაღაცა მიზეზების გამო ვერ შეძლო, თუნდაც პირველ ეტაპზე პირველ ნაბიჯად თვითონ დაიცვას მარხვა არ აუშავს. ეს ესე იგი მოემზადოს ეკლესიაში. მოემზადოს ეკლესიაში მისასვლელად. დიახ. და თავისთავად ხადია, როდესაც ჩვენ ასეთ ნაბიჯს ვთქვათ,
აქ ძალიან კარგი ერთი რამე გავიხსენოთ, რომ მარტო ერთი თავისთავისთვის კი არ აკეთებს ეს ადამიანი კარგს, როდესაც მარხვას იცავს და ცდილობს რაღაცა ცოდებისაგან თავი შეიკავოს. არამედ მე მინდა გავიხსენო ძველი აღთქმიდა ნინეველთა მდგომარეობა, წინასწარმეტყველმა ღვთის დანაბარები გადასცა მათი დაუბისა და განადგურების შესახებ. რა გააკეთეს ნინელებმა? გამოვიდნენ მთელი ესე თქვათ ქალაქი, მარხვა დაიწყეს, შეინანეს თავის ცოდები, ნაცარი დაიყარეს. ცხოველებიც კი ის ბატონო, შინაურ ცხოველებსაც კი მარხამარხულებდნენ. დიახ, და მათი ხელმწიფეც ესე გამოვიდა, გაიძრო ეს ზოწეული ძვირფასი ტანსაცმელი და ჩაიცვა გლახაკისას ვერ დაჯდა მათთან ერთად. და ასე რომ აი ამ მარხვით, აი ესეთი მიდგომით, სინანულის მიდგომით, მარტო იმ ერთმა ადამიანმა და ორმა ადამიანმა კი არ მიიღო შვება და გადარჩენა, არამედ ერი გადარჩა მთლიანად. კიდე ერთი საკითხი, რაც მნიშვნელოვანია, თქვენ თქვით, რომ ან ეკლესიური ცხოვრების დაწყების წინ შეიძლება დაიწყოთ მარხვა, თუმცა მერთან ერთობისთვის აუცილებელია ნათლისღებას საერთოდ ზიარება, აღსარება. დიახ, დიახ. და თავარი ალბათ ქრისტიანობაში აზიარებლობაა, ხო? ეზიარებოდა. მის გარეშე ქრისტიანობა არ არსებობს. აი, იქნებ ამაზეც, აი ამის მნიშვნელობაზეც გვესაუბრეთ. ზოგადად მარხვა თავისთავად გულისხმობს იმას, რომ ჩვენ სინანულში უნდა ვიყოთ და სინანულის ესე მდგომარეობაში ყოფნა ნიშნავს აღსარების საიდუმლოების შესრულებას. თუ ადამიანი არ ინანიებს თავის ცოდებს, თავისთავად ცხადია, რომ სინანულის გარეშე მას არ მიეტევება ცოდები და თავისთავად ცხადია, რომ უფალთან მიახლება მისი ვერ შედგება. აი, რომ შეზიაროს ადამიანი აღსარების გარეშე, ის უისად ზიარება ჩაეთვლება მას და თავისთავად არ მისცემს იმ შედეგს, რასაც ქვია ქრისტე ჩვენში და ჩვენ ქრისტეში, რასაც პავლე მოციქული გვასწავლის. და თუ კი ამას ვერ შევძლებთ, მაშინ ეკარგება აზრი, ესე ვთქვათ, ასეთ მარხვას და თავისთავად ეკარგება აზრი იმას, რომ თუ კი აღსარებას ვერ ამბობს ადამიანი, ის ვერ არის, ესე ვთქვათ, იმ მდგომარეობაში, რომ უფალმა ის შეიწნაროს და მიუტევოს მას ცოდები. რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა აქვს თავისთავად ცხადია სინანულის მდგომარეობას. და თუ კი ჩვენ სინანული არა გვაქვს, კიდევე მეორე, ვერ მოახერხებთ ვერანაირად უფალთან დაახლოებას. ამიტომ შეცდომაა ის, რომ ადამიანები ამბობენ ხშირად, რომ მე ღმერთი მწამს, სანთელს ვანთებ, მაგრამ არ მინდა ეკლესია, არ მჭირდება ეკლესია. ეკლესიის გარეშე ეს ღვთის სახლია. ეკლესიის გარეშე ვერ ხდება ამისი აღსრულება, რასაც ქვია უფალთან მიახლება. ძალიან დიდი მნიშვნელობა ასევე, რა თქმა უნდა, ზიარება. ზიარება ხომ არ არის უბრალოდ ზოგს გონია, რომ ეს არის მხოლოდ პური და ღვინო. ეს არ არის პური და ღვინო, ეს არის საოცარი სასწაული ეკლესიაში, როდესაც ჩვეულებრივი პური და ღვინო გარდაიქცევა ქრისტეს სისხლად და ხორცად. ეს ამას დიდი სასწაული დღეს არ არსებობს. ეს არის უდიდესი სასწაული, რომელთაც ადამიანები ღებულობენ უდიდეს მადლს და უდიდეს წყალობას ღვთისაგან. ამას არ უნდა მოაკვდეს ადამიანი და ვინც ამას გაითავისებს, თავისთავად ცხადია, მისთვის აუცილებელი გახდება საბოლოოდ ეკლესიაში მისვლა. მამო, კიდე ერთი კითხვა მინდა ამასთან დაკავშირებით. ზოგადად ეხლა ეშმაკი ალბათ სხვადასხვა აზრებით გვაპრკოლებს და მერაც მომისმენია ხალხისგან, რომ აი ზოგი ვერ მიდის აღსარებაზე იმის გამო, რომ ფიქრობენ, რომ აი ვისაც ჩააბარებენ აღსარებას, ის აუცილებლად უნდა გახდეს მისი მოძღვარი. და ესე მართლა რომ დაფიქრდი, ძნელი აირჩიო, ხო, პირველად მიხვი ადამიანი საკუთარ მოძღვრად როგორც სულიერ შვილი მიუდგედა. აი ესეც რო განმარტოთ, ხო, მოძღვარი რაც ნიშნავს და არის თუ არა აუცილებელი ვისთან ჩააბარებ აღსარებას, პირველადვე ვქოთ მოძღვარი გახდეს. თუ ზოგს ამ ნაბიჯის გამო ფკოლდება, რომ არ დგავს, აი ესე რო განმარტოთ. არსებობს ასეთი წესი ზოგადად და მე ურჩევდი ადამიანებს, რომ ასე მოქცეულიყვნენ. ჩვენ, ესე იგი, ჩვენ როდესაც ეკლესიაში მივდივართ, თუ ისეთი მონდომება იმის სურვილია, რომ სასწრაფოდ აღსარება თქვა და ზიარება მიიღო, რა თქმა უნდა, ნებისმიერ მოძღვარს შეიძლება ჩააბაროს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უკვე შენ ვალდებული ხარ იმასთან იარო და ესე თქვა აღსარება ჩააბარო. არამედ არის მეორე მომენტიც, როდესაც ადამიანი მიდის, აკვირდება, შეხედავს რა ხდება ეკლესიაში, მოусმენს ერთ მოძღვარს, მოусმენს მეორე მოძღვარს. ყველა მოძღვარი თანაბარია. აქ მე არ მაქვს რაიმე, ესე ვთქვათ, განსხვავება არ მინდა დაინახოს
smenelma. Magram ყველა მოძღვარს აქვს თავისებური ხერხი, თავისებური მიდგომა უფალთან თავისი მრევლის დაახლოებისა. Და აი ამ პროცესში, როდესაც ის უყურებს ამას და აკვირდება, თავისთავად იმ სულიერ სიახლოეს მიხვდება, ვისთან შეიძლება მივიდეს, ვისთან შეიძლება აღსარებები თქვას და ვინ მიყვანოს ზიარებამდე. Ამიტომ თუ აი ასე მოიქცევა ჯობი ადამიანს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ის თვლის რომ სასწრაფოდ საჭირო მისთვის აღსარება ზიარება დაუბრკოლებლად უნდა მივიდეს და ნებისმიერ მოძღვარს ჩააბაროს. Და მეორე ჩამოყალიბდეს თქვა ზიარება მოძღვარს. Мамо, ჩვენ აი წინასწარაც გითხარით мама ვახტანგ თოხაძის ეს რჩევით რაც ეს მარხვა დაიწყო და მარხვის მოსამზადებელ პერიოდში აი ამ კვირის სახარების ციტატას ვაჩვენებთ ხოლმე მაყურებელს და შემდეგ მოძღვართან ერთად აი რაცაც საჭირო ჩათვლით განმარტებას ახსნას და უმატებთ ჩვენ შეგვიძლია აი მათეს სახარებიდან ადამი ადამის გამოდევნის კვირის სახარება მოვისმინოთ ნაცუტი და შემდეგ ნაცუტკენ აი რაცაც კვირას აი დაკითხული იქნა ტაძრებში და შემდეგ ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი თქვა უფალმან უკვე თუ მიუტევნე თქვენ კაცთა შესოდებანი მათნი მოგიტევნეს თქვენსა მამამან თქვენმან ზესათამან ხოლო უკვე თუ არა მიუტევნეთ კაცთა შესოდებანი მათნი არცა მამამან თქვენმან მოგიტევნეს თქვენ შესოდებანი თქვენი დარაჟამს იმარხვიდეთ ნუ იყოფით ვითარცა იგი ორგულნი მწუხარე რამე თუ განირყნიან პირნი მათნი რაითა ეჩვენეს კაცთა მარხველად ამენ გეტყვი თქვენ მიუღებიეს სასყიდელი მათი ხოლო შენ რაჟამს იმარხვიდე იცხე თავი შენ და დაიბანე პირი შენი რაითა არა ეჩვენო კაცთა მარხველად არამედ მამასა შენსა დაფარულად და მამამან შენმან რომელი ხედავს დაფარულთა მოგაგო შენ ნუ იუნჯებ თქვენ საუნჯეთა ქვეყანასა ზედა სადამ ღილმან და მჭამელმან განყვნის და სადამ პარავთა დათხარიან და განიპარიან ხოლო თქვენ იუნჯებდით საუნჯეთა ცათაშინა სადა არცა ღილმან არცა მჭამელმან განყვნის და სადა არცა პარავთა დათხარიან და განიპარიან რამე თუ სადაცა არნ საუნჯე თქვენი უნცა იყოს გული თქვენი უნდებით ვიტებეთში. აი, ამო ჩვენ დასაწყისი ამ სახარებისა უკვე განმარტეთ. აქ კიდე ერთი მომენტი იყო, რომელზეც აი კონკრეტულად ამაზე მინდა მე დაგესვათ კითხვა და მე თქვენს რასაც დავამატებთ. აქ ერთი მომენტია, სადაც არის საუბარი, რომ ნუ იმარხულებ ცხების დასანახად, ხო, ეს გავაკეთოთ დაფარულად. და მე მამა ამაზე მოგვიყვება. ამას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, რომ ჩვენ როდესაც მარხვას ვიწყებთ, ერთმანეთს ულოცავთ მარხვის დაწყებას. Da, ეს გულისხმობს იმას, რომ ეს არის ის პერიოდი, როდესაც თქვენ კი არ უნდა, ასე ვთქვათ, მწუხარენი ვიყოთ იმის გამო, რომ რაღაცა საჭმელს განვეშორეთ, ესე იგი საკუთარ თავში ღრმავდებით, ამის და ესე იგი სულიერი ძალები გჭირდება ამაზე სამუშაოდ და ბრძოლისათვის, რომ განვიშოროთ რაღაცა გარკვეულ ცოდებს და თავი შევიკავოთ ცოდების ჩადენისაგან, არამედ უნდა მხიარული ვიყოთ იმით, რომ ჩვენ შედეგში ვღებულობთ საუნჯეში დადებულ ერთ პატარა აგურს. Რომლითაც ჩვენ უფალი მერე გვიშენებს სათაცას ფეოში აი ამ საუნჯეს. Და ამიტომ დაუშვებელია რომ სხვათა დასანახავად, სხვათა შეხედავად და ამ პარტავნებისათვის რომ აი მე მარხვას ვიცავ და ნახეთ როგორ შემოვხედეთ, როგორი ესე ვთქვათ მარხველი ვარ, შუბშეპრული დავდივარ ადამიანებს, ესე იგი ვაყურებინებ საკუთარ თავს, რომ თოდოთა განცდამაქვს, დიახ, თოდოთა განცდამაქვს და ესეთი რაღაცა საოცარი მაშინ მდგომარეობაში იმყოფებით, ეს საჭირო არ არის, იმიტომ რომ დაფარულში უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. და უფალი ხომ გეუბნება, როცა იმარხვიდეთო აუცილებლად პირი დაიბანეთ, თავი თავზე იცხეთ და თავზე ცხება ნიშნავს მადლისა უფლისა ჩვენისა იესოს გადმოსვლა ჩვენზე და არაეჩვენოთ მარხველთაო. მარხველად არაეჩვენოთ არავისო და რასაც გააკეთებთ, დაფარულში გააკეთეთ ყველაფერი. ანუ დაფარულში გააკეთება ნიშნავს, რომ ჩვენ როდესაც განმარტოვდები, მაშინ ინანიებ, მაშინ ცდილობ იმ მიზეზების მოსპობას, რაც ჩვენში ცოდებს იწევს. და მუშაობ საკუთარ თავზე. ღვაწლი სწორედ ეგ არის, რომ ადამიანს შეუძლია თავისი ცოდვების გამოძიება, მიზეზების პოვნა და შემდეგ ამ მიზეზებთან ბრძოლა. ასევე რა თქმა უნდა ამას აუცილებლად უნდა თან ერთოდეს ლოცვები. თუ ჩვენ ლოცვები არ წავიკითხეთ და ლოცვით არ გავაძლიერეთ საკუთარი თავი, მაშინ შეიძლება ეშმაკი ჩვენ მოგვერიოს, იმიტომ უფლისიტყვები უნდა გავიხსენოთ აქ სახარებიდან.
arta, amas, am natesau iz gangdeba, marhuisa da, lotsu iz gareshe sheuzlebeli. Ertatari naxsene, lotsu da mar. Da, lotsu da mar. Am mai ide boloshi am sitqebit rom tavrdeba es saharebis es monakodi, sada sadats arn saunje tkveni, munsa iqos guli tkveni. Da. Ai es rotsu gambulo patashovis patriarkis axsinebs khoma khshia da es khshia da mos, imito rom sadats aris es egi tkveni fikrebi, azrebi Marcus perioada ce are marto Marcus perioada se trude eclesiul scoare băsorete sunt mudmi procesia esarhte barom erdres moedit eclesia și amitie se trude ce va sluit galpoli rituali de șendec daum taure tamit vada peri mere și guzlia camoite ta daum se gi vim cuvin herlot rogavat aru tagar baxo de sar supali agar se eclesia agar sluit scoare da se șendec ai soret saunjestan urtier toba nu samotxestan urtier toba Miți ercuana și hteba soret aiam satnu bebis axulebit, Cristes mțne bebis axulebit, Cristianul scorebis cesit, cesit scorebit. O să ce am cesit scorob, și ele bragațe bi și gușa lui Sragața, ce o dă, da gui mărto, ce nisi sus ti se da, Adam e nuri, se tocat ca ugebro bebis gam, magram. Mudmiot un ogoaf s-o desrom, ce Upli upal mac arabi gagovo samot hisada soret ikunda vasulebde chveni moçqalebis gatsem chveni siketebis ketebi rogor navasulos adamianma tavisi ase tvkat saunjis damkvidreba dedamitsaze am tsutis sopelshi upali khom chven qui tsinaqvirashi tsavikitet sakhareba rodesats gveuneva rom rotsa mshioda თქვენ მოხედი და მაჭამეთ, როცა წყუროდა თქვენ მოხედი და წყალი დამალევინეთ, როცა შიშველი იყავი, შემმოსეთ, როცა სნეულებასა შინავყავი, მოხედი და ნახეთ. როცა საპრობილებასა შინავიყავი, მოხედი და ნახეთ. აი ამ სიტყვებზე ცხოვარნია უბნებინო ჩვენ როდის მოვედით, როდის გნახეთ უფალო და როცა ერთ მცირეცაგანს გაუკეთეთ, ეს მე გამიკეთეთ და საპირისპიროთ ეუბნება რა თქმა უნდა. Tiknebs rom mat es aragasules da amitom daijjebian isini da gangdebule iknebian sasupevlidan sasupevlis damkvidreba iqeba soret amiti rotsa chven es mosmenis eklesiashi mosmenis sakharebashi tsakitols ki ar tovebt raime teoriat aramet amis ganxortsielobas vsilobt chven sqorebashi da chvens mokvedebashi tu aiam temis sasulo sakitkhebze amouzuret Tema თქვენი ai sit cu Danes logicura ce le va cada uite tema zero, ce în Cristiano Bas Artove, holo de eclesie, este scot pira di sacmiar, scot ce în desat camudi, ward samsa hurși, sa zuga de vas pareze politica și colgan, un avi cot hert gule, Cristiano Bis Cristesi. Maciori saris, ce în idroi salbat, holaze sașinele camuțeu, saris, ai sodomurit sodus propaganda, garcumileba, omelit sam scoro ce în cuie anași italian, cel deba. Tumca nu guacu se xlac argi inițiativa. Rom, asta este televiz gamalo bășii. Velo de bude cele ba artski guicona rom. Tu cuata am taro bispira bășii. Am pe moxte bude, magram gamot xhadaro ma pire ben propagandis acrzalvas. Cerjero bitar guac anum proiect. Nechi tumca ai ki de vert xhada adastur estro. Nu tina cu irași vermo estro. Magram am cu irași ikne. Vei pe rogor șia pasă bude tam inițiativa. Tam nișne lo bășii cu data. Inițiativa zalin argi. Da, drăulia care da guia nebulice guac. Ratkma unda, imitoro sodomuri sodobi, rogorc chven vicit, zetsas sheghagadebs da ikidan ase tvkat sakmeot didi sajeli sheileba moevlinos ersa da kveqanas. Amis gamo. Iniciativas rats shekheba, chven uradghebit eklesia uradghebit da motminebit elodeba rogori kanon proekti daideba. Imitoro tu mkholod fasaduri ikneba es kanon proekti tavistavats gadia. Ეს მიუღებელი იქნება ჩვენთვის, მაგრამ თუ მართლაც ჭეშმარიტი რეალური გადაწყვეტილებები იქნება აკრძალვისა, პროპაგანდის აკრძალვისა, ჩვენ ეკლესია არ ვებძით ცოდვილ ადამიანებს, ვებძით ცოდვას და ცოდვის დამკვიდრებას. აი ეს უნდა ყველამ კარგად გაიგოს და ყველამ გაითავისოს, რომ ჩვენ წინამდე იმიტომ გერავთ, რომ აი ამ იმისა, რომ რაღაც ესეთი კაპრიზი გვაქვს, არამედ იმიტომ, რომ ცოდვის დაკანონება არ გვინდა. Imist kma rom ai tsodva agar arsebobs tsodva arsebobs da tsinaundev shetkhovashi teli eklesiuri ese tvkat es konceptsia irova mizan irova imisa tu tsodva gaukhta faktivrat agar jujukhetia da agar samotkhia mashi ai kide ekhlam propagandis dros khshirat gvismet imisgan do risi geshiniat adamiani ipateba esetat turme da turme imis
გავრცელება ცოდვა გადამდები არ არის, ესე გვარცხნებენ თქვენ შვილებზე ნუგეშინი და იქნებ ამაზეც რომ უპასუხოთ აი ამ ასე ვთქვათ, ეკლესია გარდა იმისა, რომ მოძღვრები, ასე ვთქვათ, ღვთის სიტყვას არცელებენ, ჩვენ გარკვეული დაკვირვებები გაგვაჩნია, როგორც ადამიანებზე, ისე საზოგადოებას. Და გარკვეულ ანალიზს ვაკეთებთ, ხედავთ, რა არის, ასე ვთქვათ, ცუდი და რა არის კარგი. თავისთავად ცხადია, ჩვენ გვაქვს იმის უამრავი მაგალითი და ვიცით, რომ მარტო გადამდები კი არ არის, არამედ შეიძლება ითქვას, რომ ხელს უწყობს ამ ეს პროპაგანდა იმას, რომ ადამიანები გადაგვარდნენ და შეიცვალონ. ამისი არაერთი მაგალითი ვიცით და ჩვენ როგორც მსოფლიოში ვაკვირდებით ამ მოვლენებს, ისევე ჩვენს ქვეყანაში და თავისთავად ცხადია განგაში ამის ირგვლივ სწორია რომ დაიწყო და რა თქმა უნდა ადამიანებს უნდა ქონდეთ იმისი სწორი აღქმა, რო რა შეიძლება მოიტანოს ამ საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ აქ უკვე საქმე მივიდა ბავშვების გარყვნაზე, პედოფილიაზე და განმართლება ხდება ამისი და ამის ესე იგი მეშობთ ეს იდეოლოგია ზოგადად არის დამღუპელი იდეოლოგია თვითონ ადამიანისათვის, ადამიანის ბუნებისათვის, იმიტომ რომ ადამიანი სახეს კარგავს ამით აბსოლუტურად და ვნებისა და აი ამ სიბილწის მონახდება. Ai mat să anunțelovan să credeți că tu când tu nu credeai că thamasa băieți, tavi suplebi săhelit, ho, țuien, tavi suplebi săhelit, că unde bieru narcomania, tavi supleba, sodomia, tavi supleba, deci te dero să cutar șuiesc la us, mulțelși tavi supleba. Iki ne mai mokle tu că bolos că mat casule băi, tu cuat ra gangui mat, tu tai ras nici n-am tavi supleba, sinam duleșim și sori gagebi, cristianul gagebi. Situa, tavis upleba, ძალიან საინტერესო situa, იმიტომ რომ შენი თავის უფალი ხდები ადამიანი. Და ესე იგი უფალი გულისხმობს თავის უფლებაში იმას, რომ ადამიანს აქვს არჩევანის უფლება, კარგის და კარცა და ბოროტ შორის, ცუცა და ესე ვთქვათ კარგ შორის. Და თავისთავად ცხადია, თავის უფლება, რომელზეც ესე ვთქვათ ეს იდეოლოგია ლიბერალური იდეოლოგია საუბრობს, ეს არის მზაყვარება. იმიტომ რომ ფაქტიურად უბიძგებს ადამიანს არა მართლა თავისუფლებისაგან, რომ შეგიძლია ბოროტი და კეთილი განარჩიო ერთმანეთისაგან და კეთილი გზა ირჩიო, არამედ პირდაპირ ყოველგვარი გადახოვის გარეშე ბოროტებას უქმნის, ესე ვთქვათ, ნიადაგს იმისათვის, რომ განვითარდეს, დამკვიდრდეს და საბოლოო ჯამში ბოროტმა გაიმარჯოს. Და ამ იდეოლოგიის გამოში ადამიანები, ესე იგი, საზოგადოებას კარგავენ, ოჯახებს კარგავენ, შვილებს კარგავენ და ყველაფერი იკარგება, იმიტომ რომ ეგ თავისუფლება აღარ არის არანაირად, იმიტომ რომ თავისუფალი ადამიანი ყოველთვის ღმერთისკენ წავა და არა შაობნელისაკენ. რუსად გვირჩევნია სიარული დედამიწაზე, მაგალითად, ნათელში გვირჩევნია სიარული თუ ბნელში. ბნელში ხო შეიძლება ფეხი წამოკრათ რაღაცას და წავიქცე და თავი გავიტეხოთ და ნათელში სიარული ყოველთვის კარგია, ხო ამას გვასწავლის უფალი. Საწოლის ქვეშ არ უნდა დადგათ, სანთელი უნდა ხელში დაიჭირო და ისე გახვიდეთ. ნათელი უნდა იყოს ჩვენს გარშემო. ნათელის ძიება არის სწორედ თავისუფლება. კიდე ერთი საკითხი, რომელსაც აი ჩვენ იმ კითხებს ვაფხომ, რომელთა ჩვენ ლიბერალები ცდილობენ ჩვენ გაჩუმებას. აი ერთ-ერთი ჩვენ გაჩუმებას და იმის თქმას რო ტყვილავი უძით. Და ერთ-ერთი რასაც გვეუბნებიან, ეს არის რომ ნუ რა მოხდა, თქვათ, თუ დაკანონდება აბორტი, თუ დაკანონდება სოდომია, იმხრივ რომ თქვენ როგორც გინდათ ისე აღზარდეთ თქვენი შვილები, ნუ დაუშვათ მართლა არერევიან ჩვენ ოჯახში, მაგრამ ესეც ტყუილია, მაგრამ დაუშვათ არერევიან. მაგრამ გვეუბნებიან, იყოს დაკანონებული და შენ თუ გინდა, ნუ მოკლავ შენ შვილს, თუ გინდა ისე გასწავლე. აი ამაზე რო გავმახვილოთ ყურადღება, ცოდვის დაკანონება ზოგადად და როცა ქვეყანაში რაღაცა ესეთი მომაკვდინებელი ცოდვები არის ლეგალური. აი ეს რას ნიშნავს და რა შეიძლება იწვნიოს ამის გამო? საქმე რაში გახლავთ, იცით? სწორედ აი ამ იდეოლოგიის მზაყრება მაგაში მდგომარეობს, რომ ესე იგი ღმერთი გავიდეს საზოგადოებიდან და შემოვიდეს იქ კერპი, რომელიც არის ესე იგი საკუთარი სურვილებისადმი მორჩილება. და როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ, აბორძე ლაპარაკობთ, ხო, ეს ხო საშინელება, ეს არის კაცის კვლა. და არა კაც კვლა უფალმა პირდაპირ აცნებაში მოქცო, ხო? ეს ადამიანის კვლელობა, ცოცხალი ადამიანის. ესე იგი ჩვენ ამით ჩვენ ესე იგი ხელს უწყობთ მკვლელობას და თუ ეს კანონით არის კიდევ მიღებული, ეს კიდევ დიდი საშინელება უფრო.
întoarce sahimțipul de pe care navigar mi dis organul itare. Am as meorem care ce ag demografiul problema scun stau și stau atzgati. Aseverat cum am dat imis dacă nu ne barom, este că adamiene ma miion, codua rogorț, misare bida, anon și arce vodes, misi datuis, sașuoleba, este arasorie, întoarce, eți inaundegeba, tavis adamienis buneba se eți inaundegeba, ce în geneticul ratuart, adamisa da, evaș tam mole. Dar ce ne scaușiri, ar gauțcletia, upalta. Ver gauțcleta, tu era naira, timitoro, este are genetica și cea de bun. Trebuie să-ți ai meținer, să-ți ai genetic, să are bine, dar să-i set amino, kislo, set cat, jaubis, set cupem spa uloben, romelic, ragața, hasiet sa tarebs. Anu, mem cu drobit gadaiețem, adamia, ragațe, ho, is, mem cu drobit gadmoțema, ce un adamis se gândea, eu zgana, că eu romelic, ușolot, upalta nicunen. Da, mi-u heda, dimi s-ar osodez da gamu gde ulicnen, is taiebri urtier tobac, merta, n-ar da ugargietma. Dar ce înseamnă dacă ar fi, da, este winda tu ar fi, n-ai ademirut să mart orceva, istau istan tavrot orceva, mi-u heda va dimisaro, ișeile bam do desro, es ararit sodo, es eșendec, da, mai zguși masa aux, es canstă. Într-o merti da sindisi, oltis, că ubreva imastrom, și în arahar mart. Albat ez agresia smagitu, ho eclesis, sindisis, smas. Roța ce nu am hilept, roța ce nu ubnevit pirșirom, es ararit argi, es sudie, es sodoare. Ești agresiv, ești oret, m-am dat un pic. Am dat training, gata ce mi-aș fi spus, cum intră pactobri, o tamoi, cu tu da, gulot sau ori si tu idei. Gata, m-am dat un pic, s-a dat, mi se cați pe oric, s-a fiut, am rabat mult, s-a dat, i-a zis, amin. Idi m-a dat loba, amin, da, gulot set. Ma urebul, trei comentarii, știți, n-a fost zeamit, da, sule bulia, ma urebul, șeva, s-a nep training, stumari, o decanozi, da, uite, tatuașul, cargați, am debodet, n-a hontis.